Რეაგირებას მოახდენს გარემოს დაცვის სამინისტრო მადნეულისა და კვარციტის მფლობელი კომპანიის საქმიანობაზე. Ეს კითხვა აქტუალური კიდევ ერთხელ TV3-ის პროექტის ახლო ხედით პირველი გადაცემის ეთერში გასვლის შემდეგ გახდა. გადაცემაში ადგილობრივები და არასამთავრობო სექტორი დეტალურად საუბრობს, როგორ ბინძურდება გარემო და რა გავლენას ახდენს ეს იქ მაცხოვრებელთა ჯანმრთელობაზე. აქ ხდება საწარმოს ნარჩენები, ეს არის მძიმე მეტალები, რომელიც ნიადაგში მოხვედრისას და მერე ვთქვათ პროდუქციაში მოხვედრისას არ იცვლის თავის სახეს და ესე სახე შეუცვლელი ხდება მერე ორგანიზმში. Nişanlıvan da bine zorba să așteptă gălia că eșu cu sada o arări, simitor sau varia zare pevrit riz ca mavlu băși are sori practic etar martu samu șau obze mutmi va trebui boda da bine zorba rocort adgilze se vom întrebare teritorii să sau varia din are bista bine zorba ze. Gărimus datuș ministrii care au sămțat nătșa de frum gărimus 600 de abin zure băstând, dacă avșire bine mădne holisem global companie este un mola parcă pe mîm din are obs. În vârtej timas rom am companie ar moat gine să ministrul și este tocate carcoli camus ore biz gegma razet carcoli și nici nu mi gava câte tâhla velo de bitrum celah la moxte băt ar moat gine ris mihe duitat i gegme ba im gada ude belgonize pe biz gatare ba romelit am problema smua guare să ucă dacă tătre bulia proiectis și tâhme băt zera. Თავისუფლებ გარემოს დაცვის სამინისტროში TV3-ამ სარწმუნებია, რომ მოხდება პრევენციული ღონისძიების გატარება, რათა მდინარეების დაბინძურება თავიდან იქნას აცილებული. მათ აქვს ვალდებულება კომპანიებს, აწარმოონ თვით მონიტორინგი, თითოეულ კონკრეტულ შემთხვევაში, საწარმოს ნებართვიდან გამომდინარე, ლიცენზიებიდან გამომდინარე, ამ თვით მონიტორინგის ანგარიშების წარმოდგენის ვალდებულებაც აქვს კომპანიას, ამ შემთხვევაში გარემოს დაცვის სამინისტრო ყოველთვის კითხულობს ამ ანგარიშებს, ნახულობს იქ რამე შეუსაბამობა ხომ არ არის მოხდეთ გამომდინარეობასთან ან დადგენილ პირობებთან შესაბამისობაში არის თუ არა ეს ანგარიშება და რაც შეეხება კომპანიის ინვესტორებთან მოლაპარაკებას, მათ აქვთ წარმოდგენილი გარემოს დაცვის სამინისტროში გარემოს დაცვის გეგმა.